ორგანიზაცია ემსახურა საქართველოს ლიდერს მურმან თუმბაძეს მიაჩნია რომ ბოლო 20 წლის განმავლობაში საქართველოში პოლიტიკა მხოლოდ მოულოდნელობებით და ეფექტებით არის სავსე. არამარტო თავად საზოგადოებაში აი ხუჩაში მეღამრავი ადამიანი შემხვდა, არამედ თვითონ უფრო კვალიფიციურ ასე ვთქვათ ამ მომჩევლშიც მოლოდინი არის ძალიან დიდი და ეს იმას ნიშნავს რომ საქართველოს სახელმწიფოში საქმე არც ისე კარგად არის რახან მოლოდინი არის გაზრდილი. ანუ ახალი სახის გამოჩენისთანავე ახალი იმედები ჩდება, ეს იმას ნიშნავს რომ საქართველოს მოქალაქეების აბსოლუტურ უმრავლესობას ცვლილება ესაჭიროება და ცვლილების სურვილი არის. არ ვიცით ახლა ოფიციალურ განცხადებას ჩვენ ვერ გავაკეთებთ. მიუხედავად იმისა, რომ საჯარო პირები ვართ, 7 ოქტომბერს უნდა დაველოდოთ თვალ. გააკეთებს თუ არა თავად ბატონი ბიძინა რაიმე განცხადებას და ამის შემდეგ ჩვენ ჩამოყალიბდებით. ისე უამრავი განსხვავებული ვერსიებია. მე მოქალაქეებს შევხვდით და ყველა პარაკე ასე თუ ისე პოლიტიკაში ჩახედულ ადამიანებს და ზოგიერთი ნაწილი ფიქრობს, რომ ეს არის ისევ სააკაშვილის თამაში, ზოგიერთი ნაწილი ფიქრობს, რომ ეს არის აბსოლუტურად ამოგდებული თამაში, ზოგიერთი ნაწილი ფიქრობს, რომ ეს არის ოპოზიციის გასა ძლიერებლად მოკლედ თავად უნდა გააკეთოს განცხადება და ამის შემდეგ მივიღებთ ჩამოყალიბებულ ას ჩვენს აზრების შესახებ თუ რა გავლენები შეიძლება იქონ. ემსახურა საქართველოს ლიდერს მურმან დუმბაძეს მიაჩნია რომ ბიძინა ივანიშვილი ანგარიშგასაწევი ძალა იქნება პოლიტიკაში არა მხოლოდ ხელისუფლებისათვის არამედ ოპოზიციისა და ამომრჩევლისთვისაც.